რუსულ ოცნების წარმომადგენლებს მინდა მოგმართოთ, რომლებიც აქ ზიხართ. მაინტერესებს, სად გადის თქვენი ბოროტების ზღვარი და მაინტერესებს, რატომ სწირავთ 21 წლის ლაზარე გრიგორიადის. იმიტომ ხო არა, რომ ლაზარემ და ლაზარეს თაობამ სილა გაგაცნათ 7-8 მარტის მოვლენებზე და საჯაროდ გითხრათ, რომ ამ თაობის არჩევანი არის ევროპა და არა რუსეთი. იმიტომ ხო არა, რომ ლაზარეს და ლაზარეს თაობის ბრძოლის გამო თქვენ მოგიწიათ რუსული კანონის უკან გაწევა. არანაირი სამართლებრივი მტკიცებულება თქვენ ლაზარეს წინააღმდეგ არ აქვთ. ლაზარეს თქვენ წაართვით სასამართლოს უფლება, როდესაც თქვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა გააკეთეს განცხადებები და ლაზარეს დემონიზებას შეეცადნენ. გაურკვეველია და იქნებ გვიპასუხოთ ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, რატომ გითხარით ვარი მე და ანა ნაცვლიშვილს ქვენახა ლაზარე და რა არის მიზეზი იმისი, რომ არ შეგვიშვით მასთან ციხეში. თქვენ თუ იცნობთ ზაზა ბირიაშვილს, როდესაც საუბრობთ 7-8 მარტის მოვლენებზე, ეს არის ადამიანი, რომელმაც დაკარგა მხედველობა იმის გამო, რომ თქვენ გამოიყენეთ არაპროპორციული ძალა 7-8 მარტის მოვლენებზე. ამიტომ დამნაშავეებს სხვაგან ნუეძებთ, დამნაშავეები ეძებეთ საკუთარ თავებში. იმიტომ რომ 7-8 მარტის მოვლენებს ყავდა ერთადერთი დამნაშავე და ეს ხართ თქვენ, რუსული ხელისუფლება, რომლებმაც დაარბიეთ ახალგაზრდები. დამნაშავე ხართ თქვენ, რუსული ხელისუფლება, რომელიც ევროპულ მომავალს ართმევდით ამ ახალგაზრდებს და არა ეს ახალგაზრდები, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავდნენ ევროპულ არჩევანს. თქვენ ციხისთვის წირავთ ჩვენი შვილების თაობას და ციხისთვის წირავთ ლაზარეს. მაგრამ თქვენ იცავთ თქვენს ბინძურ პროპაგანდის შალვა რამიშვილს. და მე ასევე მინდა გამოვეხმაურო ყველა ქალს, რომელმაც საჯაროდ ამხილა თქვენი პროპაგანდისტი შალვა რამიშვილის სექსუალურ შევიწროებაში და რომელსაც გადაეფარეთ თქვენ მთელი სისტემა და ასე უსირცხვილოდ იცავთ, მათ შორის ქალები უმრავლესობიდან. შალვა რამიშვილი არის თქვენი სახე. თავისუფალი და ევროპული საქართველოს სახე ნამდვილად არის ლაზარე და ლაზარეს თაობა, რომელიც კიდევ არაერთ განაჩენს გამოგიტანთ. და ეს განაჩენი იქნება ის, რომ მიუხედავად თქვენი საბოტაჟისა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს აკეთებთ, რომ ამ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ეს ქვეყანა და ქართველი ხალხი მიიღებს კანდიდატის სტატუსს. აი თქვენ კი, როდესაც არ იქნებით ამ ხელისუფლებაში, დარწმუნებული ვარ, ამ ქვეყნიდან ვერ გააცრებთ.